აქცია რომელიც ჩვენ გვაერთიანებს ასეთია დევიზიიმ საქველმო ქონდო ფონდისა რომელიც პატა ბურჯულაძის ინიციატივითა და პატრიარქის ლოცვა-კურთხევით შეიქმნა ფონდ ივერიისას პრეზენტაცია საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდულ ცენტრში ამ წუთებში მიმდინარეობს მას სასულიერო პირები ხელოვანები და პოლიტიკოსები ესწრებიან ფონდის საშუალებით ყველა შეეძლება ყოველთვიური ხელფასიდან მახათას სამონასტრო კომპლექსის მშენებლობისათვის ერთი ლარი გადარიცხოს მახათას მთაზე სამონასტრო კომპლექსი პატრიარქის კურთხევით შენდება ის ასევე მოიცავს საგანმანათლებლო ცენტრსა და თავშესაფარს ობოლი და მზრუნველობა მოკლებული ბავშვებისათვის ფონდ იავნანასა და ფონდ ივერიისას ეგიდით 25 სექტემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში საქველმოქმედო კონცერტი გაიმართება, სადაც პატრიარქის საგალობლები შესრულდება. გალა კონცერტში მონაწილეობას ასევე ცნობილი ქართველი მომღერლები და ანსამბლები მიიღებენ. ეს ვალს, რაც ღვთისმშობელმა გააკეთა ჩვენთვის. საქართველო ემზადება ივერიის ღვთისმშობლის ხატის შესაბედრად. მოვალვა ეს დრო, ვისაც გწამს ღმერთის, მას ჯერა. ვისაც არ აფლავს ღმერთს, მაგენ ვერ დაეჯერმე ვერაც. ამიტომ ჩვენ ყველამ თავისი ცოცხლები გავიცემოთ, გარდაცვლილები გავიხსენოთ, ის ხალხი გავიხსენოთ, ვისაც არ აქვს საშუალება, მაგრამ დიდი სურვილი აქვს, რომ შეიტანოს თანხა და ერთად ავაშენოთ ეს დიდებული ტაძარი. ეს ჩვენ გაერთიანებაზე, ჩვენი კეთილდღეობის იქნებოდა, ღვთისმშობლის ქვეყანა ვართ და მისი სახელობის ხატის ეკლესია კიდევ გამოდგება ყველგვარი გაჭირებიდან და გასაცდელისაგან.